სულხან-საბა ორბელიანის უნივერსიტეტის ბიზნესისა და ტურიზმის ფაკულტეტი გთავაზობთ ტურიზმის და ბიზნესის ადმინისტრირების ქართულ და ინგლისურენოვან საბაკალავრო პროგრამებს. სტუდენტებს ელოდებათ საუკეთესო გარემო პრაქტიკული და სამეცნიერო მუშაობისთვის. სწავლისთვის საუკეთესო პირობები, კეთილმოწყობილი ინფრასტრუქტურა, თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილი ბიბლიოთეკა, დამატებითი უცხოენის შესწავლის შესაძლებლობა, გაცვლითი პროგრამები ამერიკასა და ევროპაში. 14 ქვეყნის 50-მდე უნივერსიტეტში სრული დაფინანსებით. გრძელვადიანი და მოკლევადიანი კურსები ევროპის წამყვან უნივერსიტეტებში. სპეციალური სასტიპენდიო და ექსკლუზიური ფინანსური მხარდაჭერის პროგრამები. სასწავლო პროცესს წარუძღვებიან მაღალკვალიფიციური პროფესორები. ადგილობრივ და საერთაშორისო სტუდენტებს შეუძლიათ ისარგებლონ ქალაქის ცენტრში მდებარე ულტრათანამედროვე მულტიფუნქციური სტუდენტური საერთო საცხოვრებლით. გამოიყენე საუკეთესო შესაძლებლობები შენი განვითარებისთვის. მიიღე ახალი ცოდნა, შეიძინე მომავლის უნარები, დაიწყე სწავლა ექსკლუზიური პირობით. უფასოდ. 0.98.